გამარჯობა, ამ განყოფილებაში ჩვენს არხზე თხრობისა და დემონსტრაციის შემდეგ ნახავთ, თუ როგორ მიმართა ბატონმა მამუკამ ორჯერ გენერალურ პროკურატურას და ვახტანგ გომელაურს და როგორ მიიღო დამამცირებელი, კორუმპირებული და არაადეკვატური წერილობითი პასუხები. ადამიანის უფლებები დაცულია ბატონო კახა საქართველოში? ორმაგი სტანდარტი რა არის? ადამიანის უფლებები მაშინ, როდესაც ფეხქვეშ იყო გათელილი, განსხვავებული აზრის გამო კლავდნენ, აუბედურებდნენ, ართმევდნენ, ციხეებში იბარებდნენ, ბიზნესებს აფორმებინებდნენ, ისევ ყველაფერი დღეს უდევს ბიძინა ივანიშვილს თავის გაშლილ სუფრაზე და თავის ვირთხები ძიძგნიან. აბორიგენივით მოვარდა, გამომგლიჯა და თავის შვილს დაუდო ჭამეო რა. აი სხვა რა არის? სხვა ვიღაცა მოვიდეს, შევხვდები 1000 ადამიანს, შევხვდები 10000 ადამიანს და ვინმე სხვა რაკურსით, სხვა პრიზმით, სხვა კუთხით დამანახოს, ჩამომიყალიბოს, დამიფორმულიროს, რომ ეს რამე არის სხვა. უთხარით რომ აი პირდაპირ წაგართვეს ეს ბიზნესი? პირდაპირ მნიშვნელობით წამართვეს თავის წამებით, აქ ამას გაგრძელება აქ რა, ანუ აი რეპრესიის ფორმა უმაღლესი, რაც შეიძლება ბინძურ თავში ვიღაც ადამიანს მოუვიდეს, უკლებლივ ყველა ფორმით ყველა ფორმა არის ჩემს წინააღმდეგ გამოყენებული უკლებლივ ხაზგასმით ვიტყვი და დღემდე აი უბრალოდ დრო რო ბევრი არ წავიღო და მთლიანობაში ეს ისტორია არ მოყვე, კიდე გავიმეორებ ჩემი YouTube არხზე, ჩემი სახელი და გვარი და იქ დეტალურად რომ ჩაწერო, ვისაც დააინტერესებს, იქ დეტალურად ყველაფერი არის. მაგრამ აი ბოლო ეპიზოდზე რო ვისაუბროთ, ბოლო ეპიზოდზე, აი რაღაცა რამოდენიმე თვის წინ დავიწყე, ანუ ეს პროცესი, რომ მივმართე პროკურატურას, მივმართე კრიმინალურ დეპარტამენტს და რეაგირება ნოლი რა, რაღაცა იმის ეკვივალენტია, რომ სახანძროსთან იდგე ყვიროდე, რომ ცეცხლი მიკიდია და მეხანძრეები ყურადღებას არ გაქცევდნენ რა, რაღაცა არაადეკვატური ქმედებები იმათ მხრიდან, რაღაცა იმაში ფინანსთა სამინისტროში გადაამისამართეს, ადამიანი მივედი და ვეუბნები, რომ ვარ ძალადობი, რაღაც ძალადობის ქვეშ დამათმობინეს ამხელა ბიზნესი, რაღაცა კონკრეტულ სახელდაგვარებს ვასახელებ და რაღაცა რეაგირება იმდენად არაადეკვატური და ეს პოზიცია ეხა მთლიანობაში ამათი როგორც პოზიციონირებენ მთლიანად ეხა საქართველოში ეს რაღაცა სირაკლემას პოზიციაში ყოფნა რაღაცა ნოლი რეაგირება იმათი მხრიდან ამ ფორმულირებაზე პირველ ვიდეოშიც ვილაპარაკე, რომ ესენი ავადმყოფები არიან და ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი ხა ვინც უყურებს ამ ვიდეოს და ეს ვიდეო ვისთანაც მივა, ყველა ალბათ დამიდასტურებს, ვინც უყურებს ამ ვიდეოს, ყველა დამიდასტურებს ამას, რომ ეს ადამიანები გარდა იმისა, რომ არიან ვირთხები, მოგალატეები და ყველაფერჩიკები გარდა ამისა არიან სერიოზულად ავადმყოფები რა, აი რაღაცა ისეთი ტიპები ქუჩაში რო დადიან და პლაშებს რო იხდიან და რაღაც შიშულები რო ენახვებიან და იფარებენ, რაღაცა ისეთი ადამიანები ხა თავს ვიკავებ რომ რაღაც სიტყვები ავთქვა რა, აი ჩვეულებრივი ავადმყოფი რაღაცა რა, აი პედოფილ შევადარებდი რა, რაღაცა რა, ჩიკატელა ტიპები რა, რაღაც უსუსური რა, რაღაცებს ფუთავენ, რაღაცებს ვითომ ჩემს მიმართ ჩავიპიარი აგორეს და ვითომ მე უნდა გამაშაონ რომ თვითონ გათეთრდნენ და რაღაცა მარაზმატიკი ავადმყოფი კიდე ვიმეორებ აი ყველას გვინახია კინოებში ტიპები რო დადიან რა ეს შიშვლები პლაშ რო გადაიწევენ და ტიტულები ენახებიან აი რაღაცა ეგეთი ავადმყოფი ტიპები რა ბევრი დამიდასტურებს ეხა ამ ფორმულირებას ვინც ამ ვიდეოს უყურებს. ბიძინა ივანიშვილის